მოგესალმებით TIAGE-ს, ქართველი მოდელი რუსა ჩაჩუას საქართველოში ერთ-ერთ ლამაზ ქალად ითვლება. ახალგაზრდა მოდელი მრავალშვილიანი დედა, დიასახლისი და პარალელურად აქტიური ფოტომოდელია. რუსას ცხოვრების გზა საინტერესო დეტალებით არის სავსე. მოდელი და ტელეწამყვანი დღემდე იდეალურ ფორმაშია. რუსა მუდამ თავს უვლის და ფორმაში ყოფნასთან ერთად სხვა უამრავ საქმეს სასწრებს. ის ტელეეკრანებზე უკვე იშვიათად ჩნდება, თუმცა სოციალური ქსელიდან ჩანს, რომ ქართულ კომპანიებთან თანამშრომლობას არწყვეტს და დღემდე რამდენიმე ქართული ბრენდის სახეა. 17 წლის ასაკში რუსამ პირველი სიყვარული იპოვა და მალევე გათხოვდა. მისი რჩეული არჩილ სახვაძე იყო. ჩაჩუას მეორე მეუღლე კომპანია კაპიტალ ვოსტოკის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი დიმა ნაფეტვარიძე გახდა. დიმა და რუსა 2014 წლიდან ერთად ცხოვრობენ და მათ ორი საერთო შვილი ყავთ. ამჯერად რუსა უფრო შვილთან ერთად გადაღებულ ფოტოებს სოციალურ ქსელში აქვეყნებს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.